ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვაგონთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც მარნეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. მოგესალმებით, მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამხარიც და საულ სალახლი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ თქვენთვის საინტერესო კითხვებითა და თემებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 0357 22 15 92 ან მოგწეროთ მარნეულის ტელევიზიის Facebook-ის გვერდზე. Salamlayıram hər birinizi. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19 ilə bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və ya mövzuları 0357 22 15 92 nömrəsinə ya da televiziyon Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კირაჩმუღანლოში კორონავირუსის 2 შემთხვევა დაფიქსირდა, ამჟამად ინფიცირებულთა კონტაქტების დადგენა მიმდინარეობს, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მარნეულში კორონავირუსის 2 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. COVID ინფექცია მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კირაჩმუღანლოში მაცხოვრებელ 2 მოქალაქეს დაუდასტურდა. ინფიცირებულები წითელ ხიდის გამშვებ პუნქტზე მუშაობდნენ. წითელი ხიდის საბაჟო გავგეშტეთ 3 დღის განმავლობაში და დღეს დაფიქსირდა 2 დადებითი შემთხვევა. ეს არის წითელ ხიდზე მომუშავე თანამშრომლები. არ არიან მარეთის კლასტერები. სულიად ახალი 2 შემთხვევა არის. საცხოვრებელ ქალბატონო ეთერესენ. კირაჩმუღანლოში. ადგილზე ეპიდემიოლოგები მუშაობენ. მიმდინარეობს კორონავირუსით ინფიცირებულთა შესაძლო ახალი კონტაქტების დადგენა. Bugün Marnეული Belediyesinin Kiraçmuğanlı kəndində koronavirusa 2 yeni yoluxmalı qeyd alındı. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marneuli'de koronavirusa 2 yeni yoluxmalı qeyd alındı. COVID infeksiya Marneuli Belediyesinin Kiraçmuğanlı kəndinin 2 sakinində aşkar olundu. Yoluxan şəxslər qırmızı körpü keçid məntəqəsində işləyirdilər. Bugün 2 yeni yoluxmalı qeyd alındı. Onlar qırmızı körpü keçid məntəqəsində işləyirdilər. Mareti klasterinə aid deyillər. Tamamilə 2 yeni yoluxmalıdır. Onlar Kiraçmuğanlıda yaşayırlar. Epidemiologlar koronavirusa yoluxanların yaxın təmaslarını müəyyən edirlər. დღეიდან მარნეული თბილისის მიმართულებით საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა განახლდა, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. დღეიდან საქალაქთაშორისო ტრანსპორტმა მუშაობა განაახლა. მარნეული თბილისის მიმართულებით მგზავრებს გადაადგილება, როგორც მიკროავტობუსით, ისე სამარშრუტო ტაქსებით შეუძლიათ. უკვე დაგხსნება რომ კი. სამარშრუტო ტაქსებზე უზენაეს და ამდენის გადაყვანის უფლება გაქვს. 7. და ფასი როგორია? ჩაოლე 2.5 რაც დარჩა.
პირბადის გარეშე არავინ. ამდენ მნიშვნელოვანია რო ტრანსპორტი. ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ საქმეებს მოვაგვარეთ, რაც მაგალითად მარნეულში, ანუ ბევრი მაღაზია და ბევრი პროდუქტი არ არის ისეთი, რაც საჭიროა ადამიანებისთვის და ანუ შესაძლებელი მხოლოდ თბილისში შეძენა და ამიტომ მივიდოდი თბილისში. მარნეული თბილისის მიმართულებით მგზავრობის თანხა უცვლელი დარჩა. როგორც კერძო სამარშრუტო ტაქსით, ისე მიკროავტობუსით გადაადგილებისას მგზავრი კვლავ 2 ლარსა და 50 თეთრს გადაიხდის. თუმცა მგზავრობისას სავალდებულოა კორონავირუსის პრევენციის მიზნით შესაბამისი წესების დაცვა, მათ შორის პირბადის დარება. Bugündən etibarən şəhərlər arası nəqliyyatlar fəaliyyətini bərpa etdi. Ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Bugündən etibarən şəhərlər arası nəqliyyat öz fəaliyyətini bərpa etdi. Sərnişinlər Marnეული Tbilisi istiqamətində, necə ki mikroavtobusla, eləcə də marşrut taksilərlə səfər edə bilərlər. 7 nəfər apara bilərik. Gediş haqqı eynidir. 2 lari 50 tetridir. Tibbi maskasız əyləşməyə icazə vermirik. Marşrutların fəaliyyətini bərpa etməsi çox əhəmiyyətlidir bizim üçün. Çünki işlərimizi həll etdik. Məsələn, Marneulidə insanlar üçün lazım olan mağazalar və məhsullar yoxdur. Əldə etmək üçün Tbilisiyə getmək lazımdır. Şəxsən mən indi onun üçün gedirəm. Marnეული Tbilisi ictimai nəqliyyatın gediş haqqı dəyişməz qalır. Sərnişin yenə də 2 lari 50 tetr ödəməli olacaq. Lakin səfər edərkən koronavirusun qarşısını almaq üçün müvafiq qaydalara riayət etmək, o cümlədən tibbi maska taxmaq vacibdir. ევროპის დღეები ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ერთ-ერთი პროექტია, რომელიც წელს უკვე მერვედ იმართება და 9 მაისიდან 26 ივნისამდე გასტანს. ევროპის დღეებზე სასაუბრად ჩავთავთ თემურ სუყაშვილს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელს ქვემოქართში. თემო, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თემა. თქვენ საინფორმაციო ცენტრის შესახებ რომ მოგვიყვეთ, რა საქმიანობს და კონკრეტულად ქვემოქართლის ოფისის შესახებ, რომელ მუნიციპალიტეტებს ფარავთ, სათხართ ბაზირებული და ასე შემდეგ. დიახ, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი დაფუძნდა 2005 წელს. 2017 წლიდან ჩვენი ცენტრი ექვემდებარება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ცენტრი ფუნქციონირებს როგორც თბილისში, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით, რეგიონალური წარმომადგენლების მეშვეობით. ასე ვთქვათ, ჩვენი მიზანია ნატოს და ევროკავშირის შესახებ საქართველოში ცნობიერების გაზრდა, ასევე საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ საქართველოს მოსახლეობის გაცნობიერებული მხარდაჭერის შენარჩუნება, განმტკიცება და შემდგომი ზრდა. ჩვენი საინფორმაციო ცენტრის ასე ვთქვათ, ქვემოქართლის ბიურო ამჟამად მდებარეობს მარნეულში, მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიაში. ჩვენი ცენტრის ქვემოქართლის ბიურო ფარავს ქვემოქართლის ყველა მუნიციპალიტეტს. ჩვენ მოქმედებთ და საქმიანობთ პროექტის დასავლური ინტეგრაციის შესახებ ინფორმირებულობისა და ჩართულობის გაზრდა რეგიონებში და მართავთ შეხვედრებს ადგილობრივ მოსახლეობასთან. თემა უშუალოდ ევროპის დღეებზე რომ გადავიდეთ, რა სახის ღონისძიებებს მართავთ, როგორც ვიცით, პანდემიის გამო გადაინაცვლა ონლაინ სივრცეში თქვენმა ღონისძიებებმა, აი ამ ევროპის დღეების ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებზე რომ ვისაუბროთ. დიახ, ჩვენ ყოველწლიურად როგორც მოგეხსენება, ჩვენი ცენტრი მართავს ევროპის დღეებს, ეს წარმოადგენს ერთ-ერთ ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ღონისძიებას, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით იმართება. 2020 წლის დადგომიდან იანვრიდან დაწყებული ჩვენ უკვე გეგმავთ მიმდინარე წლის ევროპის დღეებს, თუმცა სამწუხაროდ პანდემიის გავრცელების კვალდაკვალ, როგორც დანარჩენი სხვა ასე ვთქვათ აქტივობები, ჩვენი აქტივობებიც ჩვენმა აქტივობებმაც ონლაინ რეჟიმში გადავიდა.
გეტყვით იმას, რომ პრისიერად მიიღო ცენტრმა გადაწყვეტილება ევროპის დღეების ონლაინ რეჟიმში გამართვის შესახებ. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ღონისძიებები საჯარო მოხელეებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე ჩატარდა პირველი ღონისძიება, ეს გახდა 5 ივნისს. სპიკერები სხვადასხვა პლატფორმის, ამ შემთხვევაში Zoom-ის საშუალებით ესაუბრებიან და აქვთ კომუნიკაცია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში დასაქმებულ საჯარო მოხელეებთან. ევროპის დღეების მეორე მიმართულებას წარმოადგენენ პედაგოგები. ჩვენ ცენტრი აგრძელებს სემინარებს პედაგოგებისთვის. უკვე გაიმართა ორი შეხვედრა. ცენტრის რეგიონალური წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, ჩვენი რეგიონებიდან ვაწვდით სიას, ასევე ჩვენი საინფორმაციო ცენტრის Facebook გვერდზე, სოციალურ ქსელში თავსდება სარეგისტრაციო ბუმულები, რომლის საშუალებითაც სხვა დაინტერესებულ პედაგოგებსაც შეეძლებათ ჩართვა. რაც შეეხება მესამე მიმართულებას, ჩვენ ავირჩიეთ ახალგაზრდები და სკოლის მოსწავლეები. მოგეხსენებათ, მარიამ, რომ განათლების სამინისტროს მიერ თავაზებული პლატფორმა Teams-ი იძლევა საშუალებას ჩატარდეს როგორც ასე ვთქვათ გაკეთილები, ასევე არაფორმალური ღონისძიებები. ჩვენ კორონავირუსის გავრცელებამდე აქტიურად თანამშრომლობდით სკოლებთან, მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან. ამ შემთხვევაში უშუალოდ რეგიონალური წარმომადგენლები მართავთ შეხვედრებს მოსწავლეებთან. ერთი შეხვედრა მე უკვე მქონდა ბონისელ ახალგაზრდებთან, ბონისის მეხუთე საჯარო სკოლის მოსწავლეებთან გასულ კვირაში და მეორე შეხვედრა მარნეულელ ახალგაზრდებთან. აღსანიშნავი ისიც, რომ საკმაოდ მაღალია ინტერესი და ცდილობენ, რომ ყველანი ჩაერთნონ, დასვან შეკითხვები, რომელიც დაკავშირებულია, ასე ვთქვათ, ევროპის დღეებთან და ზოგადად იმ შესაძლებლობებთან, რომელიც ჩვენ გვაქვს ევროკავშირთან თანამშრომლობის ფარგლებში. დიახ, თემა და ბოლო კითხვასაც დაგისვათ, პანდემიის პირობებში რა დახმარება გაუწია ევროკავშირმა საქართველოს, მოკლედ რომ ვისაუბროთ ამის შესახებაც? კი ბატონო, მოგეხსენებათ, რომ თვითონ ევროკავშირის ქვეყნებში საკმაოდ მძიმე ვითარება იყო პანდემიის გავრცელებიდან მოყოლებული, მარტის თვიდან მოყოლებული, ჯერ იტალიაში, შემდეგ გადაინაცვლა ყველაფერმა ესპანეთში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. თუმცა მიუხედავად ამისა, უნდა ვთქვათ, რომ ევროკავშირმა საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსი გამოუყო დახმარების სახით. ამ ეტაპზე ეს კონკრეტული ციფრის დასახელება შემიძლია, ეს არის 430 მილიონამდე ევრო, რომლის ერთი ნაწილი გამოიყოფა გრანტის სახით, ხოლო მეორე ნაწილი სესხის სახით, ასე ვთქვათ, შეღავათიანი სესხის სახით. ამ დახმარებით ისარგებლებენ ფერმერები, მაგალითად, ადგილობრივი მედია ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ სოციალური სერვისების მიწოდების თვალსაზრისით ან ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ხოლო ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი ასევე მიმართული იქნა პანდემიის გავრცელების გამო. მოგეხსენებათ, რომ ერთი ასე ვთქვათ პირველი იყო ჯანდაცვის სისტემა და სწორედ საქართველოს მიიღო 20 მილიონამდე ევრო ჯანდაცვის სექტორის გასაძლიერებლად, გადასამზადებლად. ეს იყო პირველი დახმარება, რომელიც ჩვენ მივიღეთ. საერთო ჯამში მინდა გითხრათ, რომ სწორედ ასე იქცევიან კარგი მეგობრები, პარტნიორები, რომლებიც ასე ვთქვათ დახმარების იმ განსაცდელში და პანდემიის გამო გამოწვეულ, ასე ვთქვათ, რთულ ვითარებაშიც არ ტოვებენ მეგობრებს. დიდი მადლობა თემა, საინტერესო ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენს ამ შესაძლებლობისთვის. ნახვამდის მაყურებელს შევახსენებთ, რომ თემურ სუყაშვილი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი ქვემოქართში საუბრობდა ევროპის დღეებისა და ევროკავშირის დახმარების შესახებ. ეხლა კი დღის სხვა ახალი ამბები. დღეიდან სავალუტო ჯიხურებმა მუშაობა განაახლეს, თუ რა წესების დაცვით მოუწევთ მათ მუშაობა, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. დღეიდან ქვეყნის მასშტაბით ვალუტის გადამცვლელმა ჯიხურებმა მუშაობა განაახლა. თუმცა მათ შესაბამისი რეკომენდაციების დაცვა მოუწევთ. მათთვის სავალდებულოა ხელთათმანის, პირბადისა და სადეზინფექციო ხსნარის გამოყენება. 31 მარტს ოფიციალურად განაცხადეს, რომ გავჩერდით 8 ივნის დღეს ჩაირა. რამდენად მოგაყენათ ამ გაჩერება ფინანსური ზარალი? რა ვიცი, ახლა ყველას როგორც ყველას რა. ეს ოჯახები გვაქვს და მშევარი 2 თვე და 8 დღე დარჩენა და პრობლემატური იყო, მაგრამ
როგორც ყველა გაუძლებს ჩვენს. ამი კომპენსაცია თუ ნეიროთ თავრობის კომპენსაცია როგორც იმდროინდ წარუმე ერთჯერ არის 300 ლარიანი დახმარება ჩამოჯიცა. ჩემ თანამშრომლებს თვეში 200 ლარი მე მგონი 6 თვის განმავლობაში. კორონავირუსის პრევენციის მიზნით საქართველოს მთავრობის დადგენილებით სავალუტო ჯიხურებმა საქმიანობა 31 მარტს შეაჩერა. დღეიდან საქართველოს მასშტაბით დახურული ტიპის რესტორნებმა მუშაობა განაახლეს, თუ რა მდგომარეობაა ამ მიმართულებით მარნეულში ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. დღეიდან მარნეულში სტრაფიკების ობიექტებმა და ყველა სახის რესტორანმა მუშაობა სრული დატვირთვით განაახლა. 3 თვეა გენაცვალე დაკეტილები ვიყავ. და დღეს გავიხსენეთ, ყველაფერი არის, მასკირებაც ყველაფერი აქვს. დისინფექცია მაგ გაკეთებული და ყველაფერი სიუთავე რამე. და თვითონ ხედავთ გენაცვალე. და უნდა იყოს ყველგან ასე. სახელმწიფო მე 5 თეთრ არ დახმარები არაფერი. ღია სივრცის გარდა დღეიდან რესტორნები დახურული სივრცის გამოყენებასაც შეძლებენ. რაც შეეხება ღია სივრცის მქონე რესტორნებს, მათ მუშაობა 1 ივნისიდან განაახლეს. მუშაობა განვაახლეთ უკვე 4 დღეა, რადგან ჩვენი დაწესებულება ღია სივრცეშია. ვიცავთ ყველა საჭირო წესს, რასაც ჩვენგან ითხოვენ. ხალხი ნაკლებად გვყავს, თითქმის არავინ არ შემოდის. კორონავირუსის გამო შემოსავლების გარეშე დავრჩით. ხალხი ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა. დღეს განვაახლეთ მუშაობა ყველა წესის დაცვით. კლიენტი პირბადის გარეშე ვერ შემოვა. ჩვენ სრულად ვიცავთ რეგულაციებს, მაგრამ კლიენტი არ ყავს. ხალხს ფული არ აქვს. ფასებიც კი დავაკერით, მაგრამ უშედეგოდ. რესტორნებისა და კაფე-ბარების მეპატრონეები ვალდებულნი არიან დაიცვან კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად აუცილებელი რეგულაციები. ყველა რესტორნისთვის სავალდებულოა შემდეგი მოთხოვნების დაცვა: პირბადის ტარება, დისტანციის დაცვა, ერთ მაგიდაზე დასაშვებია მაქსიმუმ 6 ადამიანის განთავსება და ასე შემდეგ. Bugündən etibarən ölkə miqyasında qapalı tipli restoranlar fəaliyyətini bərpa etdi. Bununla bağlı hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Bugündən etibarən Marneuldəki bütün restoranlar fəaliyyətini bərpa etdi. Bugün açdıq. Tibbi maska taxılır, dezinfeksiya edilir. Siz özünüz də görürsünüz ki, bütün qaydalara əməl edilir. Hər yerdə də belə olmalıdır. Açıq məkandan başqa bugündən etibarən restoranlar qapalı məkandan da istifadə edə biləcəklər. Açıq tipli restoranlar iyunun 1-dən etibarən işlərini bərpa etdilər. Müəssisəmiz açıq ərazidə olduğu üçün artıq 4 gündür işimizi bərpa etdik. Bizdən tələb olunan bütün qaydalara əməl edirik. Müştərilərimiz azdır. Demək olar ki, heç kim gəlmir. Herkese işsiz, güçsüz, para yok, pul yok. Millet perişan yani, anladın mı? Burası açılmış ama öyle böyle. Bugün açıyorsunuz. Bugün taze bugün. İş yok burada. Tabii maske takıyoruz. Maskesiz de içeri yasak. Olmaz maskesiz. İçeride personel, çalışan herkes maskeli. Bir de müşteri de maske takmak zorunda. Kıymeti aynı. Aynı. Daha da düşürdünüz aşağı. Restoran və kafe barların sahibləri koronavirusun yayılmasının qarşısını almaq üçün lazımi qaydalara riayət etməyə məcbur idilər. Bütün restoranlar üçün aşağıdakı tələbləri yerinə yetirilməsi məcburidir. Tibbi maska taxmaq, məsafəni saxlamaq, bir stolda maksimum 6 nəfərin yerləşdirilməsi və s. მარნეულში ძველი საავადმყოფოს ტერიტორიაზე პროფესიული სამედიცინო კოლეჯი გაიხსნა, საგანმანათლებლო პროგრამებზე სწავლება სახელმწიფოს დაფინანსებით მიმდინარეობს, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მარნეულში პროფესიული სამედიცინო კოლეჯი გაიხსნა. საგანმანათლებლო დაწესებულება მარნეულის ძველი საავადმყოფოს ტერიტორიაზე ფუნქციონირებს. პროფესიულ სასწავლებელში სწავლის მსურველებს მაღალკვალიფიციური დარგის სპეციალისტები თანამედროვე სტანდარტების შესაბამის გარემო შეასწავლიან. მარნეულის სამედიცინო კოლეჯში ამჟამად მედბებს და ფარმაცევტებს გადაამზადებენ. მარნეულის საავადმყოფოს ბაზაზე გაიხსნა სამედიცინო კოლეჯი. ამ ეტაპზე იქნება ორი სპეციალობა, ეს არის მედიცინის საქმე, ეს არის ფარმაცია. სწავლება 3 წლიანია, ცხადია იქნება უფასო სახელმწიფო დაფინანსებით. საბუთების მიღება უკვე დაწეულია. ეს არის უნიკალური კომპლექსი, სადაც შემოტანილი 90-დან აბსოლუტურად ყველანაირი
სასწავლო ლიტერატურა იქნება თუ მასალა ის რაზედაც პრაქტიკა უნდა გაიარონ იქნება და რაზედაც უნდა ისწავლონ. საბუთების მიღება დაწყებულია უკვე და სწავლება დაიწყება სექტემბრიდან. მარნეულის სამედიცინო კოლეჯში სწავლის მსურველთათვის განაცხადების მიღება დაიწყო. პროფესიულ სასწავლებელში სწავლა სტუდენტებისთვის უფასოა. სწავლის საფასურს პროფესიის შესწავლით დაინტერესებულ მოქალაქეებს სახელმწიფო გადაუხდის. Marneuli'de köhnə xəstəxananın ərazisində peşəkar tibb kolleci açıldı. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marneuli'de peşəkar tibb kolleci açıldı. Təhsil müəssisəsi Marneulinin köhnə xəstəxanasının ərazisində fəaliyyət göstərir. Peşə məktəbində təhsil almaq istəyənləri tibb sahəsindəki mütəxəssislər müasir standartlara uyğun bir mühitdə öyrədirlər. Hazırda Marneuli tibb kollecində tibb bacıları və əczaçılar yetişdiriləcək. Marneuli xəstəxanasının bazasında tibb kolleci açıldı. Bu mərhələdə 2 ixtisas olacaq. Tibb bacısı və əczacı. Təhsil 3 ildir. Pulsuz olacaq. Dövlət tərəfindən maliyyələşdiriləcək. Sənədlərin qəbuluna artıq başlanılıb. Öyrənmək üçün təcrübənin aparılması üçün tamamilə hər cür tədris ədəbiyyatı materialı olacaq. Sənədlərin qəbulu artıq başlayıb. Dərsləri isə sentyabrdan başlayacaq. Marneuli tibb kollecində təhsil almaq istəyənlər üçün müraciətlərin qəbulu artıq başlanılıb. Peşə məktəbində təhsil tələbələr üçün pulsuzdur. Peşə ilə maraqlanan vətəndaşların təhsil haqqını dövlət ödəyəcək. ეხლა კი ჩავთავთ რენა აჯალოვას, სასწავლო ცენტრ ლინგვას დამფუძნებელს და დირექტორს. რენა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო მოწვევისთვის. რენა, თქვენ უკვე რამდენიმე წელია რაც დაინტერესდით მეწარმეობის თემით, რომ მოგვიყვეთ, როდის და როგორ დაიწყეთ აღნიშნული სფეროთი დაინტერესება? მეწარმეობის კუთხით დაინტერესებული ვიყავი, ჯერ როდესაც სწავლობდი მესამე კურსზე, ბიზნესის მიმართულებით სწავლობდი და მაშინ ჩართული ვიყავი ერთ-ერთ პროექტში, ეს არის ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლა, რომელიც არის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის პროექტი და სამთვიანი ტრენინგები გავიარე, სადაც იყო ვისწავლე როგორ უნდა დაწერო ბიზნეს პროექტი და როგორ უნდა სწორად დავიმუშავო ბიუჯეტი და საბოლოო ჯამში წარვადგინე ჩემი ბიზნეს იდეა, რომელიც იყო სასწავლო ცენტრის დაფუძნება ჩემს მშობლიურ ქალაქ მარნეულში და ჩემი პროექტი მოხდა გამარჯვებულთა შორის და მთელი საქართველოს მასშტაბით სულ 10 პროექტი დაფინანსდა და ერთ-ერთი იყო სასწავლო ცენტრი ლინგვას ბიზნეს იდეა. რენა, სწორედ აი ამ სასწავლო ცენტრზე რომ გითხრათ, რა საგანმანათლებლო პროგრამები გაქვთ და ვის შეუძლიათ თქვენ საგანმანათლებლო ცენტრში მოსვლა? ეს არის უცხოენების ცენტრი, სადაც ისწავლება ინგლისური ენა, ქართული ენა და რუსული ენები, ასევე მოსამზადებელი კურსები აბიტურიენტებისათვის სხვადასხვა საგნებში მათემატიკა, ქიმია, ისტორია, ასევე გვაქვს სკოლამდელი განათლება, უფრო პირველი, მეორე, მესამე კლასელებისთვის მოსამზადებელი კურსები და სხვადასხვა ტრენინგები ტარდება, საინტერესო ღონისძიებები და ყველა ახალგაზრდას მოსწავლეს აქვს შესაძლებლობა რომ დაესწრონ და განავითარონ თავიანთი უნარჩვევები. რენა, თქვენი ორგანიზაცია ახორციელებს Access-ის პროექტსაც, რომლის მეშვეობითაც ახალგაზრდებს შეუძლიათ ინგლისური ენის ცოდნი გაიმჯობესონ უსასყიდლოდ. აი ამ პროექტის შესახებაც რომ გითხრათ? დიახ, ანუ Access-ის პროგრამა, ეს არის ამერიკის საელჩოს და არასამთავრობო ორგანიზაცია PH International-ის პროექტი და ეს სხვადასხვა საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ხორციელდება და ზუსტად მარნეულში სასწავლო ცენტრ ლინგვაში ტარდება ეს გაკვეთილები, ეს ყველაფერი უფასოდ არის და განკუთვნილია 13-დან 16 წლამდე მოსწავლეებისთვის და ძირითადად სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან ან ეკონომიკურად გაჭირვებული ოჯახების ბავშვებისთვის და აქვთ მოსწავლეებს 2 წლის განმავლობაში უფასოდ სწავლობენ ინგლისურ ენას, გარდა ამისა ისინი ეცნობიან ამერიკის კულტურას და თავის ლიდერულ უნარჩვევებს ავითარებენ და ეს არის უკვე ჩვენი პირველი წელია, რაც დავიწყეთ Access პროგრამა სექტემბრიდან, მაგრამ მარნეულში მესამე წელია, რაც ხორციელდება ეს პროექტი და მომდევნო შემდეგ წელს იქნება და ყველა მოსწავლეს შეუძლია განაცხადი შეუტანოს ამ პროგრამაში.
კი, დაასრულეთ. ანუ საზაფხულო სკოლების ტარდება access პროგრამის ფარგლებში, სადაც ერთი დღე არის ექსკურსია და ეს ძალიან შემეცნებითია და ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ისწავლონ ინგლისური ენა. ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობაა მარნეულელი ახალგაზრდებისთვის. კიდევ ერთი კითხვა მექნება ისე მეწარმეობასთან დაკავშირებით, თქვენ როგორც ტრენერი ჩართული ხართ ასევე ამ მიმართულებით და რას ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ახალგაზრდები ფლობდნენ მეწარმეობის უნარჩვევებს? მეწარმეობის კუთხით განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში ერთ-ერთი დიდი მაჩვენებელია უმუშევრობის და ქვეყანაში მეწარმეობის კუთხით გადლიერება მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები, ასევე ეხმარება ქვეყნის განვითარებაში, ახალგაზრდები უფრო მოტივირებულები იქნებიან და უფრო ჩართულები იქნებიან ეკონომიკურ საქმიანობაში. ასევე ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია არის, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ახორციელებენ სხვადასხვა პროექტებს, სამეწარმეო პროექტებს და ახალგაზრდებს აქვს შესაძლებლობა თავისი ბიზნეს იდეა მოიგონ დაფინანსება და ახორციელონ ეს ბიზნეს პროექტი. ასევე ერთ-ერთი პროექტი ამჟამად განხორციელდება, ეს არის RDF-ის სამეწარმეო პროექტი და ეს არის 18-დან 29 წლამდე ახალგაზრდებისთვის. ისინი ტრენინგს გაივლიან, სადაც ისწავლიან როგორ დაწერონ ბიზნეს იდეა და მე კომისიის წინაშე წარადგინე თავის ბიზნეს იდეას და საბოლოოდ ის ყველაზე უკეთესი ბიზნეს პროექტი შეირჩევა და ისინი დაფინანსებას მიიღებენ და განახორციელებენ თავის მუნიციპალიტეტებში ამ ბიზნეს იდეას. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბევრი იყოს ასეთი სამეწარმეო პროექტები. ახალგაზრდებზე ჩაერთონ. დიახ. რენა, ბოლო კითხვაც მექნება, თქვენ საკმაოდ აქტიური ახალგაზრდა ხართ და სწავლობთ პარალელურად ევროპის მცოდნეობაზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მაგისტრატურაზე, როგორც ვიცი. რას ფიქრობთ, ანუ რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება და რას ფიქრობთ, რა განწყობები აქვს ხალხს მარნეულში ევროპასთან მიმართებით? დიახ. ანუ ევროპის მცოდნეობაზე იმიტომ ჩავაბარე, რომ სულ დაინტერესებული ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ სულ სხვა სფეროში ვსწავლობდი ბიზნესის ადმინისტრირებაზე, მაგრამ მაინტერესებდა ევროპის ქვეყნები, უფრო მაინტერესებდა მათი კულტურა, ისტორია და პოლიტიკა, ასევე ამ ევროკავშირის ინსტიტუტების საქმიანობა და ფუნქციები, როლს ასრულებენ და ამიტომ ჩავაბარე, რომ მინდოდა რომ უფრო მეტი ვისწავლო ამ სფეროთი. რაც შეეხება იმას, რომ რა განწყობებიც არიან ამისათვის ზუსტად პასუხი რომ მითხრა ის კვლევა საჭიროა რომ კვლევა ჩავატაროთ მოსახლეობაში იმისათვის რომ ზუსტად ვიპასუხო ამ კითხვას და ამიტომ სრული პასუხი ამ კითხვაზე ამ ეტაპზე ვერ გავცემ სრულ პასუხს. კარგით, რენა, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ რენა აჯალოვა სასწავლო ცენტრ ლინგვას დამფუძნებელი საუბრობდა სასწავლო ცენტრის შესახებ და აგრეთვე ზოგადად მეწარმეობის მნიშვნელობის შესახებ ახალგაზრდებში. ახლა კი ჩავრთავთ თბილისის სტუდიას, თბილისსა და უცხოეთში მიმდინარე სიახლეების შესახებ. დღეიდან მგზავრებს გადაადგილება საქალაქთაშორისო ტრანსპორტითაც შეეძლებათ. გაზრდილი ფასის გადახდა მოუწევთ ქუთაისსა და ზესტაფონში მიმოვალ მგზავრებს. ქუთაისამდე მგზავრობა 3 ლარით, ზესტაფონამდე კი 2 ლარით გაძვირდა. უკრიბას ადმინისტრაციის წარმომადგენლის თქმით, სხვა მიმართულებით ფასების გაძვირება ამ ეტაპზე დაგეგმილი არ არის. ფასთა ცვალებადობა არ მომხდარა, ძირითად ნაწილზე არ მომხდარა, გართული არის მხოლოდ ერთი მიმართულებით, ორი მიმართულებით, უმნიშვნელო ფასთა სხვაობა არის, რომელიც 6 თვეში ერთხელ ისედაც იგეგმება ფასის გადახვედა რენტაბელურობის მიხედვით. ტრანსპორტის გახსნის პირველ დღეს მძღოლები მგზავრობის მსურველთა ნაკლებობაზე საუბრობენ. მიღებულია, კი, აბა რა არის, არა, არც ხალხია და არაფერით. სარიელები ვართ და ვწვალობთ, არ მივართ. მგზავრობა გააძვირა. უფროსობამ, შოფერებს არ გაუძვირებია. ვიცეს სარიელი ჩამევედით, სარიელი მივდივართ. არანაირი არაფერი არის, არაფერი არა. ქალაქთაშორისო ტრანსპორტით სარგებლობისას მგზავრები სავალდებულო დეზინფექციასა და თერმოსკრინინგს გადიან. აუცილებელია პირბადეების ტარებაც, რასაც ტრანსპორტში თავად მძღოლი გააკონტროლებს. გავიარე თერმოსკრინი, ჩვეულებრივი იგივე ფასით გადავიხადეთ და ჩამოვედით თბილისში. ამ მანქანას გაუტარდა დეზინფექცია, მოვიდნენ 3 ბიჭი იყო მოსული
გაუკეთეს სახელურებს, გაუკეთეს დიზინფექცია, ნიადაგს გაუკეთეს, კარებს გაუკეთეს. ქალაქებს შორის გადაადგილება კვლავ შეუძლებელია რკინიგზის საშუალებით. სარკინიგზო მიმოსვლა სავარაუდოდ 15 ივნისიდან შიდა ტურიზმის გახსნისთანავე ამოქმედდება. შეგახსენებთ, რომ საქალაქთაშორისო მიმოსვლა ქვეყანაში 24 მარტს შეწყდა. დღეიდან სტუმრების მიღება დახურული სივრცის მქონე რესტორნებსა და ბარებსაც შეეძლებათ. მუშაობის განახლების უფლება მიეცათ იმ სასტუმროებსაც, რომლებმაც შემოწმების შედეგად ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი ნებართვა მიიღეს. ერთი კვირით ადრე 1 ივნისიდან მუშაობა განაახლა ღია სივრცის მქონე კაფეებმა და რესტორნებმა. ნეტა იმას ეყოს ვაქცინა მისი შემუშავების შემდეგ, ვისაც ძალიან მოუნდება რომ აიცრას. ასე უპასუხა პაატა იმნაძემ შეკითხვას საზოგადოებაში არსებული ანტივაქსერული განწყობების შესახებ. წარმოგიდგენთ, რამდენი მილიარდი ადამიანია დედამიწაზე და რომც იქნება ვაქცინა, რამდენი უნდა გამოვიარდნოს საწარმო სიმძლავრეები მთელი მსოფლიოს სავაქცინო არ ეყოფა იმას, რომ ძალიან მალე დაამზადონ ეს ვაქცინები, რომ ყველას ეყოს. ნეტა იმას ეყოს ვაქცინა რო იქნება, ვისაც მოუნდება რომ აიცრას. ამ დრომდე უცნობია, როდის გაიხსნება სპორტ დარბაზები და ღია ტიპის საცურაო აუზები. პაატა იმნაძის თქმით, სასტუმროებისგან განსხვავებით, სადაც ფიქსირებული სტუმრებია, ღია აუზებზე დაწესდება განსხვავებული წესები. ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, ზოგადი პროტოკოლი ჰიგიენური ნორმების დაცვის შესახებ უკვე გაწერილია, თუმცა ღია და დახურული ტიპის აუზებთან, რომლებიც არ მდებარეობენ სასტუმროებში, ადაპტირებული მოთხოვნების შემუშავება მიმდინარეობს. რაც შეეხება ღია ტიპის აუზებს, ვინაიდან აქ მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაკადი არის დაინტერესებული და ინტენსივობა არის მაღალი, ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და უახლოეს პერიოდში სპეციალური პროტოკოლი მათთვისაც იქნება შემუშავებული, რის შემდგომადაც ისინი უკვე განახორციელებენ სამუშაოებს. ამ მიმდინარე კვირაში ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად გვაქვს დაგეგმილი, რომ შევხვდეთ სპორტულ დარბაზებს და ამ შემთხვევაში მზაობა თუ რამდენად არიან ისინი მზად და რამდენად მარტივად შეძლებენ რომ ადაპტირდნენ იმ მოთხოვნებთან, რომელიც განსაზღვრული იქნება ჩვენს მიერ, გახსნის პროცესი იქნება დამოკიდებული ამაზე. სექტემბრამდე კერძო ბაღების გახსნა არ იგეგმება. როგორც ბექა ფერაძემ აღნიშნა, ვინაიდან ერთ სივრცეში ხდება კონცენტრაცია, ბავშვები შესაძლოა გახდნენ სხვადასხვა ოჯახში ინფექციის მიტანის საფუძველი. უარი არ უნდა ვთქვათ გრიპის ვაქცინაციაზე, რომ ამ ინფექციის კუთხით მაინც ვიყოთ დაცული. მაია ბუწაშვილის თქმით, კორონავირუსის ახალი ტალღა სავარაუდოდ ოქტომბრიდანაა მოსალოდნელი, რაც გრიპის სეზონურობას ემთხვევა. ამიტომ მისი განმარტებით მოსახლეობის ამ მხრივ დაცულობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. რისკი არსებობს გრიპის სეზონთან დაკავშირებით. ანუ ლაპარაკი იმაზეა, რომ გრიპის და კორონავირუსის თანხმდრა თუ მოხდა, ეს სერიოზულ პრობლემებს შექმნის. თვითონ ინდივიდუალურად თითოეული ადამიანის ჯანმრთელობის კუთხით და ზოგადად ჯანდაცვის სისტემისთვის გრიპი ისედაც მძიმე ტვირთია. არავის აღგზავნებულს ყოველ სეზონზე იწვევს ბევრი ადამიანის ავადობას, გართულებებს, პნევმონიას, ხშირად სტაციონარის საჭიროებას და თუ მოხდა თანხმდრა ამ ინფექციის ეს სერიოზულ პრობლემებს შექმნის. ამიტომ აქვე თადარიგი უნდა დავიჭიროთ და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ მინიმუმ გრიპის პროფილაქტიკა მაინც დავაკეთოთ, ანუ ოქტომბრიდან დავიწყოთ აცრა. როგორ შეიძლება აისახოს მეზობელ ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაცია საქართველოზე? რამდენად არსებობს ჩვენ ქვეყანაში ადამიანური, ფინანსური და ინფრასტრუქტურული რესურსების სომხეთის დასახმარებლად, სადაც ოფიციალური მონაცემებით COVID ინფიცირების სტატისტიკამ 13325 შეადგინა. ბოლო დღეების განმავლობაში ქართულ საზოგადოებაში მეზობელი სომხეთის დახმარების მოწოდებით არაერთი განცხადება გაჩნდა. შეკითხვები სწორედ ამ ინიციატივებმა გაააქტიურა. სომხეთში დახმარების გაწევის მოთხოვნით საქართველოში პეტიცია შეიქმნა. მისი ავტორები საქართველოს მთავრობას მიმართავენ სომხეთის მოქალაქეების საქართველოში მკურნალობის შეთავაზებაზე. პეტიციას 8 ივნისის 13 საათის მონაცემებით 464 ხელმოწერა აქვს. სომხეთის დახმარებისკენ საქართველოს მთავრობას საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც მოუწოდებენ. ჩვენი რწმენით, კორონავირუსით გამოწვეული სოციალური და ეკონომიკური კრიზისი დაძლევადი მხოლოდ საერთაშორისო თანამშრომლობის პირობებში შეიძლება გახდეს და მნიშვნელოვანია ჩვენმა ქვეყანამ ჩვენი რესურსების ფარგლებში სოლიდარობის ამგვარი პოზიტიური პრაქტიკა შექმნას.
ნათქვამია განცხადებაში. პეტიციას გამოხმაურება მოხდა სომხეთშიც, მათ შორის სოციალურ ქსელებში. სომხურ ქართულის საპარლამენტთაშორისო მეგობრული ჯგუფის თავმჯდომარე და პარლამენტის ვიცე-სპიკერი ლენა ნაზარიანმა სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტით მადლობა გადაუხადა ქართველ ხალხს მხარდაჭერისთვის. არის თუ არა ქართული სამედიცინო სექტორი მზად იმისთვის, რომ სომხეთს დახმარება აღმოუჩინოს. ამის გარკვევას ჯანდაცვის სამინისტროში ვეცადეთ, თუმცა თემაზე უწყებიდან კომენტარს არავინ აკეთებს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საქართველოსა და სომხეთის მთავრობებს შორის ინტენსიური კომუნიკაციაა და ქვეყანა მზად არის დაეხმაროს სომხეთს COVID-19 პანდემიასთან ბრძოლაში, თუმცა კონკრეტულად რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი, ამაზე არც საგარეო საქმეთა სამინისტროში გპასუხობენ. სომხეთს დახმარება დაავადებათა კონტროლის ცენტრმაც შესთავაზა, თუმცა კონკრეტულად რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი და როგორ შეიძლება აისახოს მეზობელ ქვეყანაში შექმნილი ეპიდსიტუაცია საქართველოზე, ამ კითხვაზე შემდეგი პასუხი მივიღეთ. კონტროლის ცენტრის მსგავსი, თქვათ, ჩვენს კომპეტენციის ფარგლებში შეთავაზება და ასევე კომუნიკაცია სომხეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან და ველოდებით თუ რამე, თქვათ, იქნა შემოთავაზება, რომ იქიდან რომ მათ სურთ რაღაც მიმართულებით და დაავადებათა კონტროლის ცენტრს რამოდენიმე მიმართულებით შეუძლია თავის კომპეტენციის ფარგლებში მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვეუბნება, რომ სამეზობლო ქვეყნებს ერთმანეთის ეპიდსიტუაციაზე დიდი გავლენა აქვს, რაც კიდევ უფრო გაიზრდება მიმოსვლის აღდგენის შემდეგ. რაც შეეხება სამედიცინო მომსახურებაში დახმარებას, მაია ბუწაშვილის თქმით, სომხეთს ამ წუთას ყველაზე მეტად საწოლების დეფიციტი აქვს, თუმცა პაციენტების საქართველოში სამკურნალოდ გადმოყვანის საკითხი ძალიან სარისკოა. რაც შეეხება სომხეთისთვის დახმარების გაწევას, ეს ზართული თემაა, სხვა შორის, პირველ რიგში თუ ქვეყანას აქვს, თქვათ, დაცვის საშუალებები, პირვადები და ასე შემდეგ, ეს ყველაზე რეალისტური დაცვა იქნებოდა აღჭურვილობის გადაცემის. მაგრამ ლაპარაკია ასევე, რაც ყველაზე მეტად უჭირს ახლა სომხეთს, საწოლების რაოდენობა. აქ ერთადერთი გამოსავალი გამოდის გადმოყვანა პაციენტების, მაგრამ ეს მართლაც ძალიან დიდი რისკის შემცველია. ერთი და მეორეც არ ამგონია ჩვენს ქვეყანას იმის ფუფუნება გქონდეს, რომ საწოლების ისეთი რაოდენობა გქონდეს, რომ მეზობელ ქვეყანისთვის დახმარება რეალისტური იყოს. რაც შეეხება ჩვენთვის არსებულ რისკს მეზობელი ქვეყნებიდან, რა თქმა უნდა, რისკი ძალიან დიდია და როდესაც ავიარეისები განახდება, ან თუნდაც სახმელეთო მიმოსვლა, ეს ერთ-ერთი სერიოზული ნაბიჯი იქნება, ვინაიდან ჩვენ გაცნობიერებული გვაქვს, რომ ეს ყველაზე გარდამტეხი შეიძლება აღმოჩნდეს ცუდი მიმართულებით ქვეყანაში ისევ ვირუსის გავრცელების. მეზობელი ქვეყნებისთვის კორონავირუსთან ბრძოლაში დახმარების პრაქტიკა ევროკავშირში უკვე არსებობს. ავსტრია იყო ერთ-ერთი პირველი მეზობელი ქვეყანა გერმანიასთან ერთად, რომელმაც იტალიას კორონავირუსთან ბრძოლაში თანადგობა გამოუცხადა. ავსტრიაში მოღვაწე ქართველი ექიმი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული კორონავირუსით ინფიცირებულთა მკურნალობის პროცესში, ირმა კვირიკაძე გვეუბნება, რომ საქართველოს აქვს გონივრული რესურსი სომხეთის დისტანციურ რეჟიმში დასახმარებლად და შეუძლია საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს. რეალური ჩემი აზრით არის ის, რომ გამოცდილების გაზიარება თუნდაც დისტანციურად კოლეგებთან მუდმივი თქვათ საუბარი, თუნდაც პაციენტის ისტორიების მოსმენა, გადამოწმება მკურნალობა, ის რომ ადვილზე დაეხმარო ადამიანებს დისტანციურად, თქვათ სიმბოლურად, თუნდაც 200 აპარატი თუ არ აჩუქებენ ათხოვონ მაინც, ხო, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. იმიტომ რომ ეს თანადგომის ფაქტორი მუშაობს საკმაოდ ეფექტურად. სამეზობლო ქვეყნებში შექმნილი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია კიდევ უფრო აქტუალური 1 ივლისიდან ხდება. მას შემდეგ რაც საქართველოს საერთაშორისო ფრენების აღდგენას იწყებს. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილების ამოქმედებამდე 22 დღეა დარჩენილი, საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში არ იციან გაიხსნება თუ არა პირველ ეტაპზე საზღვარი სომხეთთან, ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე. სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა 30 მაისს განაცხადა, რომ იმედი აქვს საქართველოსთან დახმარებას საჭიროება არ დადგება. თუმცა 6 მაისს გაკეთებული განცხადებით სომხეთში ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას ჯოჯოხეთში ყოფნა უწოდა. სომხეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქვეყანაში იყო შემთხვევა, როდესაც COVID-19 ადამიანის სამედიცინო დახმარების დაგვიანების გამო გარდაიცვალა. მისი თქმით, არასაკმარისი სამედიცინო ინფრასტრუქტურის გამო საავადმყოფოები პაციენტების მიღებას და მათ მკურნალობას ვერ ახერხებენ. ვორლდომეტრის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში 195 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 11 პაციენტი კი გარდაიცვალა. ამასთან სომხეთის
სომხეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრში 7 ივნისს განაცხადეს, რომ სადეზინფექციო სამუშაოების გამო უწყება მუშაობას დროებით წყვეტს. შესაბამისად 7 ივნისს კორონავირუსზე ტესტირება არ ჩატარდებოდა და შემთხვევების რაოდენობა ნაკლები იქნება. ოფიციალური მონაცემებით 8 ივნისის მდგომარეობით სომხეთში სულ რეგისტრირებული COVID-19-ით ინფიცირების 13325 შემთხვევა. გამოჯამრთელდა 4099 ადამიანი. გარდაიცვალა სულ 211 პაციენტი. მეზობელი ქვეყნებიდან რუსეთში ინფიცირების 47663, თურქეთში 170122, აზერბაიჯანში კი 7553 შემთხვევაა დაფიქსირებული. მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებდით ახალი ამბების სპეციალურ გამოშვებას, რომელსაც მარიამ სამხარაძე და საულ სალახვი უძღვებოდით. ჩვენ ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bu ise size çattıracağımız son haberiydi. Sağ olun, salamat kalın.